Komisumtoba aghnichnes dges gurulebma gaimarta kulturuli da sportuli ghonistiebebi dgesastauze mis umtarobis tseurebs damsvenoblebis pretenziebzets mouziat pasuxis gatsema komisumtaze tsqlisa da denis problemebtan dakavshirebit matitkmit sakitxis mogvareba mkhold momovali tsqlidan ikneba shesadzlebeli dgesastaus shinagan sakmita ministris moadgele da uzurgetchi kartulotsnebis majoritari deputatobis kandidatits daestro კომისტაზე უკვე ბავშვობის ვენერი წლები მახსენდება, როცა აქვესვენებდი, დღეს არის გომისტობა. ეს ხალხი ყველა გურის სიყვარულ მომიყვანა 2500 მეტრის სიმაღლეზე. გომისტას აქვს სერიოზული პოტენციალი, რომ მოახდინოს პოზიციონირება ტურიზმის და კურორტების რუკაზე და ახლოს არის ის დრო, როდესაც 4 ძირითადი პროექტის განხორციელებით ჩვენ ამას აუცილებლად მივახსნათ. წელს დაემატა ორი უფროუდერთა ჯგუფი, რომელიც ბათუმიდან და ქუთაისიდან მიიღებენ მონაწილეობას, ასევე ტრადიციულად გამართება დოღი, ასევე ჩამოსულები არიან პოპულარული ჯგუფი ჩვენებურები, რომლებიც ადგილობრივებისთვის გამართავენ კონცერტს და შესაბამისად ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი დღე გამოვა. ვისურვებდი, მოწესრიგდეს, შუქი იყოს, გზა წესიერი იყოს და წყალი ქონდეს მოსახლეობას. სამედიცინო დახმარება იყოს, პუნქტი იყოს, სამედიცინო პუნქტი იყოს.